მოგესალმებით, ჩემო ძირფასებო, ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. მოდით დღეს ვნახოთ ჩვენ ასეთი თემა. რა ძალიან მკვეთრად შეიცვლება თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა, პერიოდი ავიღოთ, ჩვენ ერთი თვის განმავლობაში ბევრი არ ავიღოთ. ვნახოთ ახლა მინი სიგნიფიკაციას გავაკეთებ, მე როგორც ყოველთვის კითხვები მაქვს მომზადებული და შევხედოთ, ხო? ახლა რა ხდება, რომ თქვენი სიტუაცია ის ნახავთ თქვენ მიხვდებით. აქ არის როგორი სიტუაცია, გეტყვეთ ახლა რისთვის იქნება, თქვენ ხართ რაღაც ძალიან დიდ მოლოდინში, სხვათა შორის, აი როგორ არის იცით, თქვენ უნდა გრძნობდეთ, თქვენი სულით უნდა გრძნობდეთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს თან ძალიან მალე. შეიძლება ზოგი ელოდება რომ ნამდვილ, აი დიდი ხანი შეიძლება თქვენ ელოდებით დაბრუნებას იმ ადამიანის, რომელიც არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. პლუს კიდე, ახლა თქვენ აი ინტუიციის დონეზე, რა, ან სულის დონეზე თქვენ უნდა იცოდეთ, რომ რაღაცა სასიამოვნო უნდა დაბრუნდეს, რაღაცა ან ელოდებით ისეთ პერიოდს, რომ აი მართლა მინდა რომ სულით, გულით ვიყო ძალიან კარგად, მინდა რომ ვიყო ბედნიერი, მინდა რომ ვიყო, ანუ მალე მინდა რომ რაღაცები შეიცვალოს რა, იმიტომ რომ აი თითქოს აი დავიღალე უკვე ამდენი ლოდინი, დავიღალე ამდენი ხვეწნით, უკვე შეიძლება ზოგი აქ ლოცულობს კიდევაც, რომ კი, ნამდვილად თქვენ ხართ როგორ ენერგიაში იცით, რომ აი როდის ზოგი შეიძლება ბანალურად ელოდება, როდის მოვა კარგი ამინდები რა, იმიტომ რომ მართლა საქართველოში ვინც ხართ, გიცით თქვენ რომ ყოველ დღე რაღაცა ამინდები იცოლება. ეს არის აი ყველაზე ისეთი ბანალური, მაგრამ ცოტა ის რომ ავიღოთ ღრმად, აქ ნამდვილად თქვენი სული, გული ელოდება ცვლილებებს, ელოდება რომ ჩქარა შემოვიდეს ჩემს ცხოვრებაში, ანუ კარგი სასიამოვნო პერიოდი. ზოგი ელოდება რას კიდე, რომ აქ ნახეთ, ეს ვისთვის იქნება კიდე თქვენ თვითონ უნდა გრძნობდეთ, რომ ანუ ჩემი სულის, ჩემი მონათესავის სული, ასე რომ ვთქვათ, უნდა მალე გამოჩეს ჩემს ცხოვრებაში. ეს სხვათა შორის მართლა ისეთი მომენტი, როცა შენ აი დაუშვათ გრძნობ, რომ არის შენი ადამიანი სადღაც სივრცეში არსებობს, ესეთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად არის ჩემი. აი თუ გაქვთ ეგეთი შეგრძნება, რომ მე ვიცი, რომ ამ სამყაროში არსებობს ადამიანი, რომელიც არის ჩემი, რომელიც არის ჩემთვის და აი ზუსტად ეგეთი შეგრძნება უნდა გქონდეს სულის დონეზე, რომ ნამდვილად მე ვიცი, რომ უკვე აი დღე-დღეზე, ასე რომ ვთქვათ, უნდა მოხდეს ეს. კიდე შეიძლება უკვე ვინმესთან მოხდეს სიტუაცია, რომ ადამიანი, რომელსაც თქვენ ძალიან ელოდებოდეთ, რომელიც ძალიან გიყვართ, აი უეცრად შეიძლება გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში და უკვე თქვენ ხართ როგორ აი ბედნიერი ხართ, იმით რომ ეს ადამიანი დაბრუნდა. აი ეგეთი მომენტი, კი, სიყვარული ნახეთ, ანუ თითქოს რაღაცა ადამიანი, რომელსაც თქვენ ელოდებოდეთ, შეიძლება ფიქრობდით, რომ არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ან შეიძლება ფიქრობთ, არ ვიცი, კი დაბრუნდა, მაგრამ არ ვიცი რა მელოდება მასთან, რა მომავალი გველოდება ჩვენ, ხო? აი ეს არის ზუსტად, იმიტომ რომ დიდი ხანი ადამიანი აქ არ ჩნდებოდა, დიდი ხანი არის, დიდი ხანი იჯდა ესეთ ენერგიებში, რომ თქვათ ახლა არც გეხმიანებოდათ, ხო? აი დიდი ხანი ცივად იქცეოდა, შეიძლება, ხო? არ ბრუნდებოდა. აი ეხლა თქვენ გაქვთ შანსი იმისი, რომ უკვე აქ დაბრუნება იქნება ბევრთან, იქნება სხვათა შორის დაბრუნება, რომ ეს ადამიანი უკვე ანუ თითქოს ან თვითონ იმ ადამიანს შეიძლება მოგწერა თქვენ და მოგცეთ რაღაცა შანსი, რომ გითხრათ, რომ კი ნამდვილად მე ვაპირებ, რომ აი გაგრძელებას ჩვენი ურთიერთობის, შეიძლება გითხრათ, რომ ჩამოვალ კიდევაც და აი თქვენც ახლა ხართ ესეთ ენერგიაში, რომ უკვე ან მიიღეთ უკვე ეს ადამიანი, ან შეტყობინება, ან ელოდებით. აი ეგეთი რაღაც მაჩვენეს, მე აქ ტარომ. თუ თქვენ რეზონირდათ, მაგ შემთხვევაში უკვე დავიწყოთ. ჩვენ ვნახოთ, ესე იგი რა ცვლილებები ძალიან მკვეთრად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. ანუ ვკითხოთ უკვე ტაროს. დღეს ამ დასთან მოითხოვათ, ამ დავდე აი ასეთ ყუთში მაჩუკამე პალიტრამ.
ვნახოთ ესე იგი ჩვენ პირველი კითხვა მაქვს ესეთი, ანუ რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან უეცრად. მე შევხედოთ ჩვენ, ანუ რომელი სფერო განიცდის მკვეთრ ცვლილებებს. რაში იქნება მთავარი გარდატეხა, ესეც ვნახოთ ჩვენ. აქ даже 2 მოდის კარტი, კაი, ვნახოთ ახლა. так, შემდეგი უეცრად რა მოულოდნელად შეიძლება რა ახალი შემოდის თქვენს ცხოვრებაში, ესეც ვკითხოთ. და რა თქმა უნდა, ახლა როგორ იმოქმედებს ეს თქვენს შინაგან მდგომარეობაზე და ვნახოთ ახლა ჩვენ რისთვის ამზადებს თქვენ სამყარო ამ ცვლილებებით, ხო? ძალიან საინტერესო, ვნახოთ ახლა, აქ კიდე მოდიოდა, მაგრამ მე დაი აგერ ხმალების მეფე, გამარჯობათ, აქაც ხმალების მეფე იყო. ვნახოთ ახლა, დავიწყოთ პირველი, ანუ რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან უეცრად, ვნახოთ. რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან უეცრად, ანუ იცით რა არის, აი ის მიდის, რასაც თქვენ დიდი ხანი ელოდებოდით, ანუ რასაც თქვენ ბრძოლობდით, სხვათა შორის შეიძლება ეს არის დაკავშირებული რა თქმა უნდა სიყვარულზე, როგორ იცით, აი ბრძოლა რაში? აქ ადამიანს ნახეთ მიდის, აი ძალიან საინტერესო ხუთშევდას და ვარსკვლავი ეჭირა ხელში. ეს რას ნიშნავს? აი ცოტა ღრმად რო ჩავიხედოთ, ნახეთ შეიძლება თქვენ გულში იყო რაღაც, არის სიყვარული, ხო, ჩვენ ვთქვით, აქ თანახლა ნახეთ, აქ ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს უფრო სულის დონეზე, იმიტომ რომ აი იცით როგორი შეგრძნება, ნახეთ ახლა ვარსკვლავი მიჭირავს ხელში, ჩემ მომავალი მიჭირავს ხელში, მე ვიბრძვი ჩემს მომავალზე, ანუ დაუშვათ ადამიანი იყო მანძილზე, ხო, დაუშვათ ადამიანი არ იყო თქვენთან, მაგრამ იყო თქვენს გულში და თქვენ თითქოს როგორ იყავით, იცით რომ მაინც გეჭირათ ხელში, აი ეს ვარსკვლავი, ანუ მე არ გავუშვებ, მე ვიცი, რომ აი ეს ისეთი იმის მიუხედავად, რო გვერთხები ეს რაღაც ისეთი ღრმა დასტა არის ძალიან საინტერესო. როცა მე არა ვარ თქვა გაჩერებული, ხო, მე რაღაცას ვაკეთებ, მე ვცხოვრობ ჩემი ცხოვრებით, ხო, მაგრამ ეს ვარსკვლავი მე მიჭირავს ხელში, ანუ ეს სიყვარული მიჭირავს მე, ხო, დაუშვათ, ან ეს ჩემი მდგომარეობა და ან შეიძლება კიდე და არ ვუშვებ, ვიცი რომ მე უნდა დაველოდე და მე ვიცი რომ აუცილებლად რაღაცა ჩემი ამ როგორ აგიხსნათ რა კარგად, რომ როცა არ უშვებ მაინც, აი იმედს, მოდით ასე რომ თქვათ, რომ სამომავლოდ, აი ყველაფერი კარგად იქნება და შეიძლება თქვათ, აქ даже ბრძოლა კი არ არის, აქ არის როგორ იცით, ქმედება თქვენი იმაში იყო, რომ თქვენ გეჭირათ ეს მომავალი. მოდით ასე რომ თქვათ რა. აი ცოტა მომწერეთ რა, თუ ხვდებით რასაც ხსნი, იმიტომ რომ ცოტა ღრმად შევყავარ და ამიტომ ეს არის. იმიტომ რომ ეს მიდის უეცრად, თან აქაც უეცრად, ანუ ეს რაღაცა მაინც მომდის სიტყვა იმის მიუხედავად, რომ გეუბნებით, რომ არის ეს გვერთხების 6-იანი, მაგრამ ორაკული სხვანაირად მაინც იკითხება. აი ეს მიდის, მოიცადეთ, მაინც დავაზუსტებ. აი როგორი მომენტი არის სხვათა შორის კიდე ეს ვარსკვლავი ხო გეჭირათ თქვენ ხელით, ხო, აი ეს თქვენი მომავალი, თითქოს როგორ არის, იცით, აქ მოლოდინიც არ არის, აქ არის როგორ იცით, მე ვერ ვეტყვი რომ აი ეს პოზიცია ადამიანის, რომელიც ვთქვათ, აქ даже როგორ იცით, იმედი. აი, იმედი. ანუ მე მაქვს იმედი იმისი, რომ თქვათ, ეხლა მე მაინც აი ეს მომავლის იმედი რა. აი რატომ მიდის და იმიტომ რომ უკვე აქ მოხდა სიტუაცია, როცა თქვენ კი ვისთანაც იყავით თქვენ ცივა და აქ მოდის ეხლა ხმალების
დედოფალი და მოდის ახლა აქ იმპერატორი, აი თითქოს ეს უკვე უნდა წავიდეს, იმიტომ რომ თუ დაუშვათ თქვენ არ გჯეროთ თქვენი ნერვიულობა და თუ იყავით თქვენ ცივად განწყობილი, შეიძლება კი ბატონო მე მჯერავს, მაგრამ თქვენ არ ჩდებოდეთ, არ აჩვენებდეთ იმას, რომ არ იქა და გელოდები და უნდღონაც დაბრუნდე, მაგრამ აი შინაგანად თქვენ სადღაც გულის სიღრმეში გეჭირათ ეგ სიტუაცია, რომ მე ვიცი, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, მე მჯერა ჩემი მომავალის. აი ეს მიდის, რატომ მიდის ეს მაინტერესებს, ნახოთ ახლა ჩვენ. ნუ რატომ მიდის და იმიტომ რომ თქვენ ახლა უკვე როგორ ხარ დაიჭირეთ ეს შანსი, თქვენ როგორ ხართ იცით, ახლა ვეგეტყვით რატომ მიდის. აქ იცით რატომ მიდის, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში აიღეთ როგორი პოზიცია, იცით რომ მე არაფერს არ გავაკეთებ, მე არ გამოუჩდები, მე კი შეიძლება ნერვიულობ, კი შეიძლება ძალიან განვიცდი, კი შეიძლება ძალიან ცუდად ვარ, კი, მაგრამ მე ნამდვილად აი ჩემს თავს უფრო ვირჩევ, გამიგეთ რა ხდება? და აი ეს სიტუაცია მიდის, ანუ სიტუაცია, რომელშიც თქვენ გიწევდათ იმის მიუხედავად, რომ ადამიანი გიყვართ, აი არ გამოჩენას ასე რომ ვთქვათ რა. აი ეს რომ არ ვიცი რა გავაკეთო, არ ვიცი რა ვქნა, არ ვიცი რა გზა ავირჩიო. აი ეს კითხვები და იმის მიუხედავად რომ თან ჩქარა მინდა გავიგო, იმიტომ რომ ახლა კვერთხების დედოფალი აქ ნახეთ როგორი ულამაზესი კვერთხების დედოფალი არის და ეძებდა პასუხს, იმიტომ რომ კვერთხების დედოფალი ის ტიპია, რომელიც არ შეუძლია რომ არ გაარკვიოს რა ხდება. რა, ანუ ეძებს რა, რაღაცა პასუხებს რა და აი ნამდვილად ეს მიდის, რომ ეს თქვენი ასე რომ ვთქვათ, თქვენი პასუხების ძიება თქვენს მომავალზე, თუნდაც ამ ადამიანთან დაკავშირებით. კიდე თუ დაუშვათ ეს სასიყვარულო თემა ჩვენ დავტოვოთ, აი აქ ზუსტად მიდის როგორ თუ თქვენ დაუშვათ ბრძოლობდით იმისათვის, რომ ანუ თქვენი ვარსკვლავისთვის, თქვენი ნიჭის გახსნაზე, თქვენი დაუშვათ, ნუ გინდოდათ რომ თქვენი გამოჩენისთვის რა, ანუ მე მინდა თქვათ, ნუ არიან ზოგი ხო არიან ადამიანები, რომ თქვათ ახლა უნდათ და ეს ძალიან კარგი ამას ვამბობ ყოველთვის, რომ შენ თუ გაქვს რამე, უკვე გახსნილი გაქვს ეს ნიჭი, ხო? უკვე მაშინ ადექი და გადე ანახე ადამიანებს, იმიტომ რომ ეს მარტო შენი არ არის, არ აქვს მნიშვნელობა რითი ხარ დაკავებულია. თუ შენ ლექსებს წერ დადე ეს ლექსები რომ ყველა წაიკითხოს, თუ სიმღერებს წერ დადე ეს სიმღერები, თუ შენ ხატავ დადე ეს შენი ნახატები და ასე შემდეგ რა. და შეიძლება აი ეს მე უკვე თქვენ აი ეს მომენტი რომ თქვათ, რა ვიცი, აი ვის უნდა ეს, ხო? ანუ ვის ვანახო, ვის ჭირდება ეს ჩემი პროფესიონალიზმი, აი ეს ბრძოლა შინაგანი თქვენში დამთავრდება, აი თითქოს როგორ იცით, არის ზოგჯერ ეგო კიდე ერთობა, რომელიც გვეუბნება ჩვენ, რომ მოიცადე რა გინდა, მოიცადე ნუ ის რა ქვია, არავის არ აინტერესებს შენი თქვათ ახლა რაღაცა ქმედები, ნუ რაღაც ხო გამოჩენა. აი აქ თქვენ დარწმუნდებით, რომ არა, საჭირო იყო ეს და უკვე ანუ შინაგანი ეს ბრძოლა შეიძლება თქვენგან, ნუ უნდა წავიდეს რა, იმიტომ რომ მიხვდებით თქვენ, რომ ნამდვილად საჭიროა და შეიძლება ზოგი დაუშვოთ კიდევაც იქიდან აიღებს რაღაც ფინანსურ ანაზღაურებას და მაგით მიხვდებით, აი მონეტიზაცია რო არის, ხო, გააკეთებს და შეიძლება даже მოულოდნელად, იმიტომ რომ არ მეგონა თუ მე ამ ჩემი საქმიანობიდან მივიღებ, თქვათ, მონეტიზაცია. მიხვდეთ, აი, ნუ იმედი მაქვს, რომ აგიხსენეთ ეს პოზიცია რა. ვეცადე ყველანაირად, ნუ ხომ ნახოთ ჩვენ, ანუ რომელი სფეროს უფრო იქნება რა, ანუ განიცდის მკვეთრ ცვლილებას, რომელ სფეროზე არის ლაპარაკი. ნუ აქ ნახეთ ხმალების რვიანია, ეს არის როცა ხმალები არის უფრო გონებრივი რა. აქ ყველა ვარიანტში გამოდის როგორ ადამიანი, რომელიც იყო აი შეზღუდული მდგომარეობაში, გამოდიხართ რა. აქაც თუ დაუშვათ თქვენ არ გქონდათ საშუალება იმისი, რომ თქვენ მოგეჩინათ თქვენი თავი, რომ ვინმეს დაენახა თქვენი თუნდაც ეს პროფესიონალიზმი, ხო? აი აქ თქვენ გექნებათ ეს საშუალება, რომ ნამდვილად გამოაჩინოთ თქვენი, აი თქვათ, რასაც იყო თქვენთვის დახურული. ნუ მოდით მაინც კიდევ ვკითხოთ, იმიტომ რომ ხმალები საერთოდ არის უფრო რაღაცა ის შეზღუდული, შეიძლება
თქვათ არ გქონდათ ისეთი მასშტაბი დაუშვათ რვიანი მაინც ეს არის ცოტა კიდე აი მასშტაბიც არის რა როცა ჩემს თავს ვუშლით, იმიტომ აქ არ წივია, ნახეთ, არ წივია. ანუ წინსვლა შეიძლება იყო რაღაცა მომენტები, რომელიც გზღუდავდა, არ გაძლევდათ საშუალებას, რომ თავი გამოგიჩინოთ, შეიძლება აქ იყო, ნუ არ იცოდით თქვენ დაუშვათ, როგორ რა გავაკეთო, ხო? ეს შინაგანი რაღაცა ბრძოლა, ანუ არის, ნახეთ, აქ მზე ანუ არის რაღაცა მომენტი, რომელიც თქვენ გაძლევთ ძალას, რომელიც თქვენ გაძლევთ, ანუ თითქოს ანუ ბიძგს გაძლევს, მაგრამ არ ვიცი რა გავაკეთო, არ ვიცი როგორ გამოვიდე და აი კიდევ ნახოთ, მაინც კიდე რა უფრო რასთან დაკავშირებით, რა სფეროზე. აქ სხვადასხვა კიდე შეიძლება იყოს, ნუ ჩვენ სასაჯარო გაშლა გვაქვს, ამიტომ ბევრი ვარიანტი შეიძლება იყოს. თუ დაუშვოთ თქვენთან იყოს, ნუ აი რთული სიტუაცია დაუშვოთ ურთიერთობაშიც. ეგაც არის აქ, ნუ სიგნიფიკაციას რო გავიხსენოთ კი. აი აქ თითქოს როგორ არის იცით, გონება, იმიტომ რომ ხო გეუბნებით ხმალები ეს რაზეც ჩვენ ძალიან ბევრს ფიქრობთ, ხო? და აი ზუსტად თითქოს განთავისუფლდები რა, რომელიც აი შეიძლება სიყვარულის თემაში, ხო? დაუშვოთ ინფორმაცია არ ქონდა, ან არ იცოდი რა უნდა გააკეთო, ან როგორ იქნება, რანაირად იქნება ეგ სიტუაცია, ხო? აი თითქოს ეს თვირთი, რომელიც არ გაძლევდეთ საშუალებას, ნუ არის ზოგჯერ ახლა ადამიანი თალმიტომეც როცა ახალ სტადიებს გადის, თუნდაც ურთიერთობების, ხო, ჯერ არ იცის, რომ ეს ურთიერთობები არის იმისათვის, რომ რაღაცა უნდა ვისწავლო, რა უნდა ვისწავლო, ცუდად ვარ, არაფერი არ მინდა, ვერაფერს ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ სულ ფიქრები მაქვს ამ ურთიერთობაზე, სიტყვაზე, ან იმაზე, რატომ არა მაქვს ურთიერთობა საერთოდ, ხო? ან კიდე სხვა პრობლემები, აი ზუსტად ეხლა აქ არის ეს მომენტი, რომ შველას იგრძნობთ, იმიტომ რომ ეს სირთულეები, რომელიც თქვათ, შეიძლება ზოგისთვის იყოს ახალი დაწყებული საქმისთვის, ზოგისთვის იქნება აი ზუსტად სასიყვარულო თემის, რომ ბოლოს და ბოლოს კი ნამდვილად გამოდიხარ თქვენ, აქ ხო გეუბნებით გაიყო საჯარო გაშლა, ამიტომ გაიყოფა. აქ ნუ იცით ხო ხედავთ, წამოვიდა ის ინფორმაცია, ზოგისთვის ზოგს აინტერესებს თავის სამუშაო სფეროებზე, ზოგს აინტერესებს თავის, ნუ თქვა, სასიყვარულო თემებზე და ორივე ეს მომენტი მოდის აქ რა. რომ თქვენ ნამდვილად ის თემა მოდით ასე რომ თქვათ, რომელი რა სფერო ახლა ყველაზე მკვეთრად იცვლება ის თემა, რომელიც თქვენ გაინტერესებდათ. ზოგისთვის ეს იქნება სამსახური, ზოგისთვის იქნება სასიყვარულო სიტუაცია, იმიტომ რომ აქ გაერკვევა რაღაც, აქ იქნება წინსვლა, თუ სასიყვარულო ადამიანი გამოჩნდება, ან შეიძლება მოვა თქვენთან და ეს თვირთი მოგეხსნებათ, ხო? და ეს ფიქრები მოგეხსნებათ, ანუ ეს დაღლილობა მოგეხსნებათ თქვენ, იმიტომ რომ ადამიანი მოვა და სიტუაციას გააგერკვევს, თუ სამსახურის თემა იყო, აქ თქვენ ნამდვილად აი თითქოს ამოისუნთქებ, იმიტომ რომ აი ძვრა იქნება იმ თქვენი საქმიანობის რა, ნამდვილად იქნება აი ეგეთი კარგი სიტუაცია რა. კიდევ ნახოთ შემდეგი, ანუ რაში იქნება მთავარი გარდატეხ, მთავარი რაში? მთავარი იქნება იმაში, რომ აი თავიდანაც ხო ამოვიდე ჩვენთან ახლა ეს რაინდი ხმალების, აი აქ იქნება სასიყვარულო. კი. აქ ნამდვილად თქვენ შეიძლება თქვენს დაკარგული სიყვარულზე, შეიძლება ან უიმედობაზე რა, შეიძლება თქვენ უკვე არაფრის იმედი არ გქონდათ, თქვენ შეიძლება ფიქრობდეთ, რომ არაფერი არ ხდება, დავკარგე, თუმცა მაინც იმედი გქონდათ, ნახეთ, ორი აი ეს მომენტი რა. და თქვენ გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან თან ძალიან მართლა ანუ მკვეთრად ასე რომ თქვა, ძალიან რა. და რა სიტუაციაში უფრო იქნება იმაზე, რაზეც თქვენ გქონდათ იმედგაცრუება, რაზეც თქვენ გქონდათ აი უკვე დავკარგე. შეიძლება აქ არ გამოვრიცხავრო, თქვათ, ახლა იყო სიტუაცია, აქ სხვადასხვა კიდე რა სიტუაცია იყო, იცით, რომ ნახეთ, უცბად წამოვიდა ინფორმაცია, ვისაც შეიძლება გქონდათ მომენტი, რომ სამსახურში მოგივიდა ცოტა რაღაცა აი დაუფასებლობა რა.
როცა თქვენ იცით, რომ თქვენ ხარ ძალიან კარგი სპეციალისტი, სხვათა შორის ნახეთ და მაგრამ თითქოს არ გაფასებდნენ რა. ან თქვათ, ეხლა ისეთი გადაწყვეტილება თქვენმა უფროსმა აქ მიიღო, რომ თქვენთვის ეს ნამდვილად, იყო ძალიან არასასიამოვნო, მაგრამ თქვენ აქაც ამ შემთხვევაშიც გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან. ყველა ვარიანტში გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან რა. და კი ბატონო, ახლა ერთი და იგივეს ვეკითხები და ერთი. კი, აქ დასრულდება რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც თქვენ აქ მიიღეთ რაღაცა გამოცდილება ამ პერიოდში და აქ მიდის დასრულება ტრანსფორმაციის სხვათა შორის რა. მეუბნებიან, რომ ის უკვე სხვანაირად იქნება თქვენი სიტუაცია, რომელიც იყო თქვენთვის გაუგებარი. აქ ტრანსფორმაციაც მთავრდება, იმიტომ რომ შეიძლება ბევრს ფიქრობდით, რომ ეძებდით გამოსავალს, რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, რანაირად მოვიქცე. აი თითქოს ეს თვირთი, რომელიც ნამდვილად თქვენ გღლიდათ, აი ეს დამთავრდება აქ, იცით, შეიცვლება სიტუაცია რა. რა მოვა, ესე იგი, ახალი და მოულოდნელი. რა ახალი და მოულოდნელი. ბედის ბორბალი, ნახეთ, უდიდესი ცვლილება, ბედის ბორბალი, ხო ვიცით ჩვენ რომ იქითაც შეწავეს, აქაც წავეს, მაგრამ ჩვენ ახლა ვნახულობ, რა მოვა ახალი, გეუბნები, თქვენი ბედის შეიცვლება, თითქოს რაღაცა ცვლილება, იმიტომ რომ აქ თქვენ რაღაცა სხვათა შორის დაამთავრეთ რაღაცა მნიშვნელოვანი პერიოდი, რომელიც იყო თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა მაგალითი ღმერთო გამოცდილება აიღეთ და ეს რაღაცა პერიოდი დასრულდა. ნახეთ, მე-13 არკანი, როგორც იყო, მასე არ იქნება და მე რო ვეკითხებთ რა ახალი მოვა და მოულოდნელი თქვენს ცხოვრებაში მოდის ბედის ბორბალი, ცვლილებები, აბა რა ცვლილებას გვეუბნებით თქვენ? სიყვარულის ცვლილებები, ხო? სიყვარული, იმე ღმერთო, აი პროსტა შეხედეთ რა, დედოფალი, თასების დედოფალი და თასების მეფე. აქ შეიცვლება, აქ რაღაცა პერიოდი გეძლევა თქვენ, აბა როგორი იქნება. კი, აი ზუსტად ნახეთ როგორი მომენტი, მე ხო გითხარით, თუ სასიყვარულო ამბები ხდება აქ და თქვენთვის იყო ეს მართლა ტვინის ბურღი, რომ რა იქნება, როგორ იქნება, გვექნება თუ არა ჩვენ გაგრძელება ურთიერთობის, აღარ ვიცი უკვე ამ ადამიანს ველოდო, არ ველოდო, მიყვარს, მაგრამ არ ვიცი რას მომიტანს ეს ურთიერთობა. აი ეს კითხვები თუ გაწუხებდა თქვენ, იცოდეთ რომ უეჭველი აქ დაისმევა წერტილი ამ თქვენ, აი აქაც იყო სადღაც აღარ მახსოვს ეს ხუთიანი თასების გიხსნით წეღ, ბოთ, აგერ არის, ხო გითხრეს, რომ ჩვენ აი აქ რა შეიქნება მთავარი გარდატეხა, ხო? აი ზუსტად იმაში, რა საინტერესოდ მუშაობს, დღეს ტარო ნახეთ, ეს ამბავი დასრულდება, ხო, უცბად. აი ეს როგორი თემა, იცით, რომ აი შუქი, უცბად, ჩაქრა და უცბად აინთო. აი ეგეთი რაღაცა ხდება, მიხვდით? და აქაც იგივე, აქ ფართუნა იცვლება, ხო, შენ გეგონა რომ всё დავკარგე, შეიძლება აღარ იქნება არაფერი მორჩა. ან რაღაც, მაგრამ სადღაც აი როგორც გითხარით, რომ მაინც გეჭირა ეს ვარსკვლავი, გეჭირა ხელში, რომ არა, მე მჯერა, ხო? მაგ მე ვიბრძვი, ხო? ეს ბრძოლაც ხო გააჩნია როგორი, ხო? ეს სიტუაცია მთავრდება. გამიგეთ რა ხდება და ნახეთ როგორ არის რა იცვლება. აი თუ და აქ როლები იცვლება. თუ დაუშვოთ თქვენ ადრე სულ ამ თქვენს საყვარელ ადამიანს რაღაცებს ეხვეწებოდეთ და სულ ეხლა და გეშინოდეთ მისი დაკარგვა, ახლა ისე შეიცვლება სიტუაცია, რომ ეხლა მას უკვე ექნება ეგეთი მომენტი რა. აქ სიტუაცია შეიცვლება, აი ეგ არის მთავარი, რა მოხდება, ახალი და მოულოდნელი მოხდება ის, რომ ის სიყვარული თქვენ კი, იმიტომ რომ სხვანაირად რომ დადებული იყო ეს კარტი, ხო? სხვანაირი ინფორმაცია წამოვიდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ აი აქ ერთად გიხართ, მაგრამ ეხლა თქვენ უკვე ხართ თასების დედოფალი, ძალიან სტენაზი, ლამაზი, კარგი. უყვარ ხართ, მაგრამ ეხლა თქვენ უკვე შეიგნებთ, რომ
არა, მე ამას ვერ დავკარგავ, ვიცი, მაგრამ ეხლა ცვლილებები იმაში წავა, რომ თქვენს მამაკაცს ექნება ისეთი შიში, რომ არ დავკარგო ის, რაც ჩემთვის არის ძვირფასი. აქ ადამიანი მიხვდება, რომ ნამდვილად თქვენი მამაკაცი, სხვათა შორის აქ მიხვდება, რომ მე არ ვარ მზად, რომ დავკარგო. მე არ ვარ მზად გავუშვე ჩემი გულიდან. მე ეს ამ ადამიანმა მიხვდა, რომ თქვენ გაქვთ ძალიან დიდი ძალა მასე. აი ამ დასტაში ისეთი ლამაზი არის ძალის არკანი. ნახეთ, ეს ულამაზესი გოგო და ზის ლომი და ლომი არის როგორც კატა რა, ну პატარა ხო? ანუ ამან აქ პრინციპში ზუსტად იმას შეიცვლება, აღიარება მოხდება იმისი, რომ თქვათ, ეს ადამიანი ზღას მე არ შემიძლია ამის დაკარგვა. არა, კი, მე დავემორჩილებ, მაგრამ აქ არის როგორ იცით, აქ არის ქალური ძალა, თქვენი ძალა, ქალს აქვს ძალიან დიდი ძალა. მივხვდეთ, რომ მამაკაცი დაემორჩილოს, მაგრამ კარგი გაგებით, იცოდეთ, რომ მე აქ არ ვიძახეს, რომ რაღაცა ცუდი მოქმედებებით. არა. ანუ ხდება ეს ადამიანი, რომ ნამდვილად ეს არის ჩემთვის უძვირფასესი, ნახეთ, რაიმე ამ დასტაზე იმენა ვგიჟდები რა. აი შეხედეთ რა, რომ არა ვერ ეს ჩემი სიყვარული არის, ეს ჩემი ტკივილი, ეს ჩემი ბედნიერება, ანუ უნდა მე მას ვემორჩილებ. ანუ ეს როგორი მომენტი იცით, როცა მიდის ქალი და ეს კაცის სიყვარული, აი გეტყვით ახლა თუ დააკვირდეთ თქვენ, თუ არა და დააკვირდეთ, როცა მამაკაცი გამოდის მანქანიდან, ხო? დახურა მანქანა. აი შანსი არ არსებობს, რომ მიდის, აი ეს კიდე არ შეხედოს თავის მანქანას. ეს არის, იმიტომ რომ მანქანა მამაკაცთვის არის მისი, რა ვიცი მე, სამყარო, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი. ნუ არიან ზოგი ფანატები ეგეთი და აუცილებლად რომ აი ეს დახურა მიდის და მაინც კიდე მიტრიალდება და დახედ აი ზუსტად აი ეს შედარება ნახეთ რომ შენ მიდიხარ და ის რო გიყურებს ასე და ჩემია ვაიმე ჩემი არა კი აი არ შემიძლია გამიგეთ აი ეგეთი რაღაცა აი ამაში მიდის ცვლილება ძალიან მაგარი რა ну ნახოთ ახლა როგორ იმოქმედებს ეს თქვენს შინაგან მდგომარეობაზე როგორ და სიყვარულით როგორ იმოქმედებს რა გაგიხარდებათ კი არა აივსებით სიყვარულით აიხსებით ახლა შინაგანად იქნებით როგორ იცით აი თითქოს დიდი სიყვარული დიდი ბედნიერება მოულოდნელი ნამდვილად კი ეს არის აი იცით როგორი ამოსუნთქვა იქნება აქ იქნება სულის ზეიმე ანუ გამოვედე აქ დაჟე როგორი მომენტი იცით მოთმინება თქვენი იქნება დაჯილდოვებული რომ თქვენ აქ ხო გეუბნებით არ ვარდებოდეთ ისტერიკებში თქვენ აქ დაჟე მე შემიძლია გითხრათ აქ არ გქონდა თქვენ აი აქ პოზიცია ვისი სასიყვარულო თემაში აქ ხალი რომელიც არ ეჭვიანობს აქ ხალი რომელიც არ გარბის და არ ეხვეწება დაბრუნდეთ, თუნდაც სკოდებოდეს და თუნდაც ნერვები არ გქონდეს რა. აქ ხალი რომელიც არ წერს დილიდან საღამომდე, ხო? არც ხალი რომელიც არ ეხვეწება კაცს, რომ ამიხსენი რა მოხდა ჩვენ შორის, ხო? ადეგეთ ვალენტინას გაშლა ნახეთ და გაიგებთ რა ხდება თქვენ შორის. მას რას უშლით ნერვებს, ხო? უფრო მეც გაიგებთ მერე ცუც. თქვენზე თუ მას გითხავთ, ხო? იმიტომ რომ ნერვები მოიშლება და აი ეგ არის. აქ ხალმა დაიჭირა პოზიცია, კი მიყვარხარ, მაგრამ მე არ გამოგიკიდებ, გამიგეთ და აი ეს მოთმინება თქვენი უფრო მეტ შედეგს გააძლევთ თქვენ, რომ შენ უკვე გამოდიხარ, იმიტომ რომ ამ თქვენი საქციელით აქ ადამიანში მოხდა ცვლილება. მან ახლა ბოდიშით მიხვდა რომ თქვენ ხართ მისთვის მნიშვნელოვანი გადამწყვეტი იყო ეს მისთვის. ნუ ეს მთელი პროცესები რა თქმა უნდა მიდის, მაგრამ მე გეუბნებით უკვე შედეგს, ხო? ანუ და აი ზუსტად ეს მომენტი რომ თქვენ შინაგანად მიხვდებით მე სწორედ მოვიკეცე, იმიტომ რომ შედეგი აქ იქნება არაჩვეულებრივი. და ეს ზუსტად თქვენ როგორ აი დამკაში რომ გამოდიხარ, ხო? აი როგორ არის იჯექი, კაი ხანი, მაგრამ და აი ეგ როგორც იცის, აი საქართველოში ხო ამინდე,
რომ ჯერ აი ეს პერიოდი ცივი და მე უცბად გადადეხარ ზაფხულში. всё. აი თითქოს არ არის შუალედი რა. დამთავრდა ჯერ გაზაფხული არ დამთავრებულა, მაგრამ всё, გადადეხარ ზაფხული. აი ეგეთი გადასვლა არის რა, მივხვდით? რომ იყო რაღაცა ცივი ამინდები, გამოვიდა ერთი და მორჩა, всё. ეგრევე უკვე ზაფხული და ზაფხულის ანსაცმელზე გადადეხარ. აი უბრალოდ მინდა რომ აი ადვილად რომ მივხვდეთ თქვენ, მე რა მინდა გითხრათ რომ აგიხსნათ. ანუ რა მდგომარეობა არის, იმიტომ რომ მოითმინე ხო სიტყვაზე და კი ესა დროც გჭირდებოდა შენს, ბევრი რამ ისვის და მასაც ჭირდებოდა ეს დრო, ეს პერიოდები მე სუგეობდებით, როცა არის. აი ნახეთ, მე-20 არკანი იცვლება და მიდის აქ ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება მოდის თქვენთან და ზოგისთვის იქნება აი რაღაც არაჩვეულებრივი ზეიმი და აქ მიდიხართ თქვენ მარტოობიდან გადადეხართ უკვე ხანძლივ სიმშვიდეში. აი ხანძლივ ზოგის იქნება თქვათ ნამდვილად ადამიანი, რომელსაც თქვენთვის იყო უმნიშვნელოვანესი, ან სხვათა შორის ვინც მარტო იჯეკეთ გოგოებო, ნუ საჯარო გვაქვს, ხო? ხო აღნიშნე აქაც. მოდის ისეთი ადამიანი, რომელთანაც თქვენ გექნებათ ხანძლივი ურთიერთობა, აქ უკვე თქვენზე იზრუნა თქვენმა საგვარეულომ, გამიგეთ? თქვენი შეიძლება ანუ ის სალოცავი, ანუ ის ვიზიც თქვენ ახლა რაზეც თქვენ ილოცეთ, აქ თითქოს ზემოდან მოხდა თქვენზე დაგლოცა რა, აი თქვენმა საგვარეულომ, თქვენმა წმინდანებმა, რა ვიცი, აი რომ ვისიც გწამ თქვენ, აი თითქოს დაგლოცეს, გამიგეთ? იმიტომ რომ აქ ხო გვითხრეს ჩვენ, რომ შენ რაღაცა მძიმე გაკვეთილი გაიარე, აი ეს არის როცა ჩვენ მე რატო გიღეჭავ თქვენ და სულ გელაპარაკებით, რომ მინდა რომ თქვენ არ იტანჯოთ, როცა თქვენ იცით რატო, რისთვის, რანაირად, ხო? აი მაგ შემთხვევაში თქვენ ადვილად გადიხართ, კი ტკივილსაც განიცდით, კი ნერვიულობ, კი, მაგრამ როცა შენ ტვინს რო არ გიჭამს, ხო? იმიტომ რომ ჩვენი ტვინი ზოგჯერ აი ეს არა აქვს მაგას აი რა ქვია, დისონანსი არის ტვინის და სულის შორის, ხო? სული გული მეუბნება, რომ ვიცი, რომ ჩემი ვიცი ეს სიტუაცია, ტვინი გეუბნება, არა, აბა რო არ მოქმედებს, აბა რო არ გწერს, აბა რო ასე არის, აბა რო გაჩუმდა, აბა ისა, გამიგეთ? და სული ტირის გეუბნება, რომ გაჩერდი, გეხოცები რა, მე ხო ვიცი რა, რომ რაღაცა პროცესი მიდის, მე სოციუმი მოდის, შენ სულელი ხარ, ნახე როგორ იქცევა, ნახე რამდენი ბიჭები არიან სხვა, გიждდებიან შენზე, შენ რას ისე რა ქვია, გადაეკიდე, აი მაგას თქვათ ვიღაცას. აი ეს ყველაფერი ძალიან რთულია, გაიგეთ? ამ ყველაფერს აქ ახსნა აბსოლუტურად რა, უბრალოდ ახლა რა თქმა უნდა, ნუ ახლა მე აქ საჯარო გაშლაში კი მაქსიმალურად ვცდილობ რომ თქვენ გადმოგცეთ ეს, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, ვამბობ და ვიტყვი რომ მე როცა მატრიცასთან ერთად ვარჩევთ, ხო? აი მანდ არის, აი ეს არის უებარი წამალი. იმიტომ რომ იქ ეგრევე ვიღებ პროგრამას, რომელიც ახლა თუ ჩვენ სულ პროგრამები გვაქვს რა, ანუ პროგრამებით მოვდივართ ერთმანეთთან და პარტნიორი იცით თქვენ რომ რისის მოდის აქ და იდეალურ პარტნიორთან არ ვითარდება სული ჩვენ აქ მაგისთვის მოვედით, იმიტომ არის აი ეს რაღაცა გაკვეთილებს ასე რომ ვთქვათ, გავდივართ რა. ხო და მატრიცა ეგრევე დავიჭერ ხოლმე პროგრამაზე, ადვილად ეხლა ადამიანს ვუხსნი რა როგორ და ღრმა გამოდის ძალიან კონსულტაცია, მაგრამ ადამიანი მიდის უკვე რომ ვიცი, всё და იმას რო უკვე აკეთებს, ეგრევე სიტუაციაც სწორდებათ. გამიგეთ, იმიტომ რომ ჩვენ ის ადამიანი, რომელიც მოდის თქვენთან და ასე რომ გულს რო გტკენს, ის იტანჯება თქვენზე მეტად, იმიტომ რომ თქვენ აქ მაინც მე რაღაცას მაინც მისმენთ, ხო? და იმან თუ არ იცის დაუშვათ, რა ხდება, რა პროცესები შეიძლება თქვენ გაწყენინათ, შეიძლება ზის ჩუმად აი სული იხევა, უნდა რომ მოგწეროს, უნდა რომ დაგირეკოს, უნდა რომ გამოჩდეს, უკვე ჭკუიდან იშლება, ხო? მაგრამ რაღაცა ძალა ეუბნება გაჩერდი და ჯერ არ არის დრო, მოიცადე და ის კიდე აი ნუ მე ხო კაცი ვარ, ნუ რაღაცა ეგეთები წავიდა, ხო? ანუ ეს ყველაფერი ერთად ასე მუშაობს, გამიგეთ? და გადახლართული არის ყველაფერი და აი ჩვენ ახლა როცა უკვე ვიცი და აქ მინიმალურად მე თქვენ გიხსნით, მაგრამ აი როცა უკვე შენ იცი უშუალოდ შენი სიტუაციაში რა არის, ხო? ეს როგორც აი ძაფების ის
Так, всё, ეხლა ვერა ქართულის მაგდენის ვერ ვქაჩავ. როცა უკვე გახსნი რა, აი თქვათ, ეხლა აი მძაბებს გაიგებ, ხო? აბურდული როცა არის. აი ძალიან მაგარია მაგ დროს მე უკვე როცა იგებ, ხო? რატომ ხდება და ეს ადამიანი მე გამოდის თქვენთან და ამოისუნთქებს თვითონაც ვაიმე კიდე კაი დამთავრე, კიდე კაი შევძელი, კიდე კაი მივწერე, კიდე კაი დაველაპარაკე, კიდე კაი გვაქვს შანსი, ვაიმე რა ბედნიერება, ვაიმე რა კარგია, მიხვდეთ? ანუ ეს როგორც სკოლაში კიდე, აი თქვათ როგორც მასწავლებელი გეუბნები, ხო არის ეგ გაკვეთილი, მიდის 45 წუთი, მერე შესვენება არის ზოგი 5 წუთიანი, ზოგი 15 წუთიანი. ამიტომ ჩვენ ვართ ამ გაკვეთილში, გამოვედით, всё, დავამთავრეთ, ზოგჯერ ადრე ირეკება ზარი, ხო? თქვათ სანამ გაკვეთილი დამთავრდება, ან თქვათ დავამთავრე უკვე გაკვეთილი, მაგრამ ისე რა ქვია, აი ნუ так, всё. და მე შესვენება, ხო? აი ეს შესვენება არის, ხო გეუბნეთ 5 წუთიანი, არის 15 წუთიანი. ანუ ზოგჯერ ჩვენ გვეძლება თუ ჩვენ გაკვეთილი ვისწავლეთ, შეიძლება და აი გავიარეთ, როგორც თქვათ, ეხლა ყველაფერი მივხვდი მე, მაშინ გვეძლება შეიძლება ხანძლივი პერიოდი, როცა ვართ კარგად. ხო? ზოგჯერ 1 წელი, 2 წელი შეიძლება იყოს. მაგრამ მე ისე უცბად რაღაცა ხდება და ვერ ხვდები. თუ ვერ გავიგეთ და თუ ვერ გავიარეთ ეს გაკვეთილი, თუ ვერ მივხვდით, მაშინ ეს 5 წუთიანი შესვენება არის, ანუ შეიძლება რამდენიმე თვე კარგად ხარ, მე უცბად რაღაცა სწორ ადგილზე მიდის, თქვათ, ისევ ადამიანები შორდებიან, გამიგეთ? ანუ ვერ გაიგე, გადავდივარ შემდეგ გაკვეთილზე, გამიგეთ? ზოგჯერ არის კიდე რამდენიმე გაკვეთილი გვაქვს გასავლელი ადამიანთან და ამიტომ ერთი ეტაპი გამოვიარეთ, აი რატო გრძელდება თქვათ წლები, ხო? ისეთი ურთიერთობები, რომ თქვათ ახლა ვერც ვუშვებ, ვერც ტოვებ, ხო? თან ორივე საკითხ სიტუაცია და ამიტომ თქვათ დაშორდა იქ შეიძლება რაღაცა პერიოდში რამ ბევრი რამე მოხდეს კიდევაც მე даже ისეთი მე იმდენი მაგალითები მაქვს სხვადასხვა თემაზე ზოგი შეიძლება ვაფშე ისეც გათხოვდა ისეც ცოლი მანაც ცოლი მოიყო ანა გავიდა 5 წელი და ისევ შეხვდნენ ერთ და ისევ გააგრძელეს ურთიერთობა. ნუ ეს ძალიან საინტერესო ღრმა თემა. ამას რა თქმა უნდა აი ჩემ მოსწავლეებს ყოველთვის ვასწავლე, ვინც ჩემთან სწავლობს ტაროს, რომ იცოდნენ, რომ ადამიანებს დაეხმარონ ხარისხიანად. ეს უნდა იცოდნენ. თუ არ იცით, მარტო ის რომ გითხრა მოვა და ბედნიერად იცხოვრობთ და მე კითხვა გრჩება და თუ ბედნიერად უნდა ვიცხოვრო და კარგად უნდა ვიყოთ, მაშინ რატომაც ყენინა ასე, რატო გული მატკენა, ხო? აი უნდა იცოდე ეს ყველაფერი და ამიტომ მე უფრო გაიგებ, უფრო მე გული არ გეტკინება, გამიგეთ? და ნახოთ ახლა ანუ ეს იგი რისთვის ამზადებს თქვენ სამყარო ამ ცვლილებებით, რისთვის ამზადებდა თასების მეფე. ზუსტად იმისთვის ამზადებს, რომ აქ ნახეთ პირველი კი ბატონო შემიძლია ვთქვა, რომ ამზადებს თქვენ ზოგიერთ თქვა, ნახეთ კიდე არის ისეთი ადამიანი ზოგისთვის ნახეთ, რომელიც ნუ მთავარი ადამიანი თქვენ ჩვენ ცხოვრებაში და ამიტომ შეიძლება ეს ყოველთვის შეიძლება არ იყოს ინფორმაცია, მაგრამ ნუ ვისთვისაც არის დაიჭერთ. ჩვენ გავდივართ ძალიან თქვა ზოგი ბევრ ურთიერთობებს. და იქ იმ ურთიერთობებში რაღაცებს ვსწავლობთ. შეიძლება ჩვენ გავდივართ დაუშვათ ისე ჩვენ თვითონ რაღაცა მომენტებს, ხო? იქაც ვსწავლობთ. შეიძლება ერთიც იყოს даже მამაკაცი და იმასთან გავდივართ, ნუ ან ქალი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ჩვენ გვამზადებენ არ ვეტყვი რომ 100% ყველას ეხება ეხა ეს ინფორმაცია, მაგრამ ნუ ბევრისთვის ჩვენ თავარ ადამიანთან მივყავართ ამ ყველაფრით. კიდე შეიძლება ანუ ეს აი ეს ცვლილებები რისთვის არის, რომ ნამდვილად თქვენ აი აქ პირველ რიგში თუ ბიჭები უყურებენ, ხო? თქვენ გახდებით ზუსტად აი ეს მამაკაცი, რომელიც ასე რომ ვთქვათ,
კაცი ოცნება რა ქალისთვის, რომ კაცი რომელიც იღებს პასუხისმგებლობა, კაცი რომელიცაც აქ ნახე თასების მეფე, კაცი რომელიცაც შეუძლია სიყვარული, კაცი რომელიცაც შეუძლია მზრუნველობა, ხო? ანუ ეს თქვენ გამზადებენ ამით, რომ მოდის თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც თქვენ ეყვარებით და ანუ აგერ არის თქვენი თასების მეფე, აი აქ, ხო? დიდი სიყვარულისთვის მამაკაცისგან. გამიგეთ. თუ სამსახურს ვინსა დაიჭირა აქ სამსახურის თემით, თქვენ გამზადებით იმ საქმესთვის, რომელიც თქვენთვის არის სასიამოვნო, რომელიც თქვენთვის არის სასიხარულო, რომელიც თქვენ მოგიტანს დიდ ბედნიერებას და რა თქმა უნდა ფინანსები. მეფეს ყოველთვის აქვს ფული. მოდით ასე რომ ვთქვათ რა. ანუ კიდე ფარტუნა. კიდე ფარტუნა. გოგოებო, აქ მოდის თქვენთან ნამდვილად ის ადამიანი ეხლავე, всё, აი აქ რაც გითხარით, კი. აქ არის, ნახეთ, იმპერატრიცა და ყურუმი. ნამდვილად რისის გამზადებს აი ამ სიტუაციით, იმის სიტუაციით, რომ თქვენ ეს ადამიანი თქვენში, ნახეთ, თქვენ ბევრი რაღაცები გაიარეთ, კივირი, ну რაც მოგიყევეთ, ეხლა აღარ დავბრუნდებით და რა უბრალოდ მიდასტურებს, ნახეთ რა ხდება. ყურუმი და იმპერატრიცა პლუს კიდე ფარტუნა. რას ნიშნავს ეგ? ეს ადამიანი, რომელიც მოდის ეხლა თქვენთან. აი დაიჭირეთ რა, ახალია, ძველია, ვისაც რეზონირდათ, თუნდაც 60% და ამ წუთამდე ხართ მოსული და მისმენთ კიდე და გაიგეთ, რასაც მე ვამბობდი ამდენ ხანი. ეს ადამიანი მოდის აქ იმისათვის, რომ თქვენში გახსნეს ეს ყურუმობა, თუ შეიძლება ვთქვა, თქვენი საკრალური ცოდნა ძალიან ღრმად. და პლუს კიდე აქ ეს ადამიანი მოდის აქ იმისათვის, რომ იმიტომ რომ ჩვენ ვეკითხებით რისთვის ამზადებს თქვენ სამყარო ამ ცვლილებებით. ანუ თქვენ შეიცვლებით როგორც ქალი გახდებით მაგარი ქალი, მნიშვნელობა ასხეთროს ვიღაცას იქნება სხვაობა ასაკშარ და გავიზეს, თუ არ არის მოსული ეგეთი მოვა. იცოდეთ. აქ თქვენთვის იქნება ეს ამ ცვლილებებით გახდებით თქვენ ძალიან უძლიერესი, ძალიან აი თუ ვინმე უკვე ხართ ყურუმი, ხო? უფრო მაგარი, უფრო ძლიერი, უფრო ანუ აი არ ვიცი მისი ტყუები არ ამყოფნის, ამდენი ქართული არ ვიცი ნამდვილად, რომ აქ ეხწეროთ თქვენ, რას ნიშნავს, როცა ყურუმი და იმპერატრიცა არიან ერთად. ეს არის რაღაცა სასწაული. ეს ადამიანი თქვენში მოახდენს რევოლუციას, გეუბნებით. ანუ თუ აი შენი ქალურობასაც გახსნის, ან კიდევაც მოგიტანს, ანუ თუ რამე საკრალური იყო შენში გახსნის, თუ არ იყავი ყურუმი და გახდები, მაგრამ აი აქ არის ზუსტად ის, ну, რაღაც სასწაული რა. გოგოებო, ზოგისთვის არის ეს მომენტი, იმიტომ, ну, უკვე თქვენ გაიარეთ და აქ გექნებათ უბრალოდ სხვა ეტაპზე გადადეხართ, კიდე იმიტომ რომ ჩვენში სულ იხსნება რაღაცა ახალი სულ, მაგრამ ზოგისთვის იქნება ეს ადამიანი მოდის ჩერის აი სიყვარულის მეშვეობით, თქვენ მიგიყვანს ყურმოვან და როგორც ქალი გახსნის, მაგრამ აქ ცოტა იქნება მომენტები ისეთი სასწავლო გაკვეთილები გექნებათ რა. მაგრამ აი რაღაც სასწაული არის რა, მართლა სასწაული პერიოდი მოდის, იმიტომ რომ თქვენში იხსნება ყველაზე მაგარი ენერგიები, რომელშიც კი შეიძლება აი ქალში გაიხსნეს. ერთი ვარსკვლავიც გვაკლია ჩვენ და всё მე მგონი ისედაც. ხო, აი даже როგორი იცით, ისეთი, რომელიც თქვენ შეიძლება ოცნებ, აი ნახეთ, ხო არის ზოგჯერ თქვათ, რომ შენ რაღაცაზე ოცნებობ, ხო? მაგრამ იმაზე მეტი მოდის, ვიდრე შენ ვაფშე ვერც წარმოგიდგენია. აი მე კი ვფიქრობ, რომ ეხლა დაუშვათ, მე რო წავალ თქვა დასასვენებლად, იქ დამხვდება ის კარგი ჰოტელი, კარგი ესე, მაგრამ მე თუ იქ ოქროს იმას თეფშებს მომიტანებენ და კოვზებს, ნამდვილად არ მეგონა. ნუ ეს ცოტა ხო ხდებით, რასაც ვამბობ, რომ იმაზე უფრო მაგარ დონეზე იქნებით თქვენ გახსნილი, როგორც ქალი, როგორც ადამიანი, ხო? ვიდრე
თქვენ წარმოგიდგენიათ. აი რომ ვერც აი ვარსკვლავი თქვი მეთქი ერთი ვარსკვლავი დამაკლდა მეთქი და გამოვიდა ვარსკვლავის არკანი. მივხვდეთ აი ძალიან მაგარი ენერგიები არის გოგოები, აი უმაღლესი დონის და აი ასეთ ადამიანი მოდის თქვენთან ჩემოსიხარულებო. აი ნუ ან თუ ყავთ აი ეგ არის გახსნა თქვენი გახსნა მიდის. ახალი ეტაპი თქვენი გახსნა ჩემოსიხარულებო, აკაც ხო თქვი რომ რა სფერო, აი გახსნა რაც იყო და ხო ახალი გახსნიან რა. თქვენ დაამთავრეთ აქ საკმაოდ აი ეს როგორ არის იცი აი რომ უნდა მოგიტანო საჩუქარი რომ გეუბნება და თქვათ ნუ ელოდები შეიძლება თქვათ ეხლა ნუ რაღაცა ალბათ ბეჭედს მომიდან სიტყვას და მოგიტანა ნუ ძალიან ბრილიანტის ბეჭედი. ნუ ეს უბრალოდ შედარებას ვაკეთებ ხო ხდებით რომ აი ასეთ ამ დონეზე იქნება რაღაცა მომენტები თქვენ ცხოვრებაში, რაზეც ვერც ოცნებობდი, მაგრამ ამ დონეზე ვერ ვოცნებობდი ნამდვილად თუ აი ასეთი იქნება სიტუაცია. მაგრამ აქ ადამიანმა აქ დაიმსახურა, აქ ან ძალიან მტკივნეული პერიოდია გამოვლი ისეთი რომ აი რა გითხრა რომ კვდებოდა, დგებოდა. კვდებოდა, ისე დგებოდა. აი ძალიან დიდი ტრანსფორმაციები და ეს უკვე დაჯილდოვება არის სამყაროსგან. აი შეიძლება და ეგრე დავარქვა გაშლა ნახო. აი რითი გაჯილდოვებს შენი ჯილდო რა, რომელიც შენ დაიმსახურე. გამიგეთ რა ხდება და თან ახლა ეს იქნება უკვე ხანძლივი, აი მიდიხარ ძალიან მაგარ ენერგიებში. всё ჩემოსიხარულებო. მე რაც გთხოვეთ მომწერეთ და რამდენად მიხვდეთ ხო, რამდენად მიიღეთ ეს გაშლა, რამდენად თქვენი ეს გაშლა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ რა თქმა უნდა, მე ვკითხულობ ყველაფერს აბსოლუტურად, მე ყოველთვის გითხარი თქვენ რომ ყველა თქვენი კომენტარი არის ჩემთვის სასწაული და ყველას ვლოცვა, აი გულით და სულით და ვიცი რომ მოგივათ ეს უეჭველე ეს ჩემი ლოცვა, იმიტომ რომ მე თქვენთვის ვაკეთებ მინდა რომ მე მინდა გულით დაგეხმარო და თქვენი გულები ჩემთან ეს არის რომ დავიჭირეთ, მივიღეთ და ნამდვილად სიტყვას გაძლევ რომ ვიქნებით კარგად. ჩემო ლამაზებო, всё. მიყვარხარ და მომავალ შეხვედრამდე.